რომელ ცნობილ ადამიანს განსგავსებენ? ჯეიკობ ელორდს და ირაკლი ჩარკვიანს. მეც ხედავ მე მგონი, მაგრამ შენი აზრით სხვები დაგეთანხმებიან? ალბათ, ხო, არ ვიცი ზუსტად. კაი, მოდი გავარკვიოთ. შენი აზრით ეს ადამიანი თუ გავს ირაკლი ჩარკვიანს ან ჯეიკობ ელორდის? ირაკლი ჩარკვიანს წააგავს როგორც ასეთი, მაგრამ ჯეიკობ ელორდიზე ყბა აქ მეტ არის სწორი. მართალია, კარგი შენიშვნა. შენ თუ გამსგავსებენ რომელიმე ცნობილ ადამიანს? სანამ გამختარი ვიყავი, მამსგავსებდნენ კილიან მერფის, იგივე თომას შელბის და როდესაც ცოტა მოვიმატე, მაგის მერე მამსგავსებენ ტონი სოპრანოს, იგივე ჯეიმს განდოლფინი თუ არ ვცდები. კაი, შენი აზრით სხვები დაგეთანხმებიან? არ ვიცი. სოპრანოზე შეიძლება. მოდი ვნახოთ. შენი აზრით ეს ბიჭი ტონი სოპრანოს თუ გავს? დიახ, ძალიან გავს. კილიან მერფის? თვალებით. კარგი, და შენ თუ გამსგავსებენ რომელიმე ცნობილ ადამიანს? სერიალში რომ ზაფხულს მე გავხდი ლამაზი, ბელს მომსგავსებენ. შენი აზრით სხვები დაგეთანხმებიან? ჩემი აზრით კი. კავია პლუსი ახალი შემეცნებით გასართობი გეიმ შოუ როგორ მოხვდი ბრიტანეთში დაიწყო. შოუს შეგიძლია უფასოდ უყურო. ამისთვის კი უბრალოდ უნდა დარეგისტრირდე კავია პლუსზე. კომენტარებში კი დაგვიწერე შენ თუ ამსგავსებ ამ ადამიანს ბელის სერიალიდან The Summer I Turned Pretty. და არ დაგავიწყდეს რომ ჩვენი TikTok-ი გამოიწერო..